იგბივა თოვლის ფანათელი, თეთრი ფიქი, შავი ფიქრი, ფიქრი, მაგრამ რამდენი, რამდენი. მაშინ, როდესაც გია ყანჩელმა დავით მალაზონიას კინომუსიკის ნოტები აჩუქა, ალბათ ვერც კი იფიქრებდა, რომ ბევრი წლის შემდეგ მის თემას მსოფლიოს ერთ-ერთი საუკეთესო ხმა შეასრულებდა. პაატა ბურჭულაძემ ყანჩელის ცნობილი კომპოზიცია გუშინ არტ პალასში ჩაწერა. სწორედ ამ სიმღერით უერთდება მსოფლიობანი გენიოსი კომპოზიტორის 80 წლის იუბილეს. ეს არის ბატონ გია ყანჩელის კინოთეატრის მუსიკა. მან ჩუქა თავისი საპორტეპიანო რვეული, სადაც არის 33 პიესა თავისი კინოთეატრის მუსიკის და მითხრა, რომ სრულ თავისუფლებას გაძლევ, რაც გინდა გააკეთეო და აი რაც მინდა გავაკეთე. ზვივა თოვლის ფანათელი, მოდი სანამ ვინმე მოვა. 2015 წელი გია ყანჩელის საიუბილეო წლადაა გამოცხადებული. ამ ღირსშესანიშნავ თარიღს 8 იანვარს კონცერტით აღნიშნავენ მარჯანიშვილის თეატრში. საღამოზე ის 12 კომპოზიცია გაჟღერდება, რომელსაც დავით მალაზონიამ გაუკეთა არანჟირება. ერთ-ერთს პაატა ბურჭულაძე შეასრულებს. მე საოპერო მომღერალი ვარ, მე ამას ვცდილობდი ყოველთვის, მინდა რომ ვასიამოვნო ბატონ გიას, თუ კი ესიამოვნება მას, ჩემი ესეთი შესრულება, მე ასე ვხმობ ამ მუსიკას და რა ვიცი, მე მგონი ცოტათი მაინც უნდა მოეწონოს, ყოველ შემთხვევაში მე ძალიან ვეცადე.